Sven is wit van de Gadaulile Gule. Gidi Gulea. Inaidan, Sven echla dres, mijn suprometat. Sa informatio, mitingi guak. Ma, imista, imastan da kaushirebi, rantu Ivanishvili, arda abrunev sarantle proporciju lacheneps. Ყველაზე დიდი პრობლემა დამოუკიდებლობის პერიოდიდან მაინც დარჩა ჩვენი ყოჭლი თავისუფლება. აი ამ მოძალადის დამარცხება შესაძლებელია და არ მოიქცევით ისე ერთიანი მაშინ სამშაბათი 12 საათის პროპორციულ არჩევნებს, იმიტომ რომ კანონიერად გადაშვა შესაძლებელი თავობის გადადგომას, იმიტომ რომ ჩატარდეს სამართლიანი არჩევნები და არა